მოგესალმებით, მე ვარ ფორლეს წერტილი ადმინისტრატორი და ამ გაკვეთილში გასწავლით Google Chrome-ზე ისე როგორ დავაყენოთ, როდესაც რაიმე საიტზე შევალთ, მაშინვე წამოვიდეს თოვლი. ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ Google Chrome-ზე. ეხლა მე ეს უკვე დაყენებული მაქვს და როგორც ხედავთ, თოვლი მოდის ყველა საიტზე. სადაც არ უნდა იყოს შესული, თვით სამართალ პანელშიც კი საიტის. ესე იგი, შევალთ იმის სამართზე, რომელსაც მე გაკვეთილს მოვაყოლებ. აქ ამოვარდება ესეთი ფანჯარები და აქედან აი ამას ინსტალს დავაჭერთ ხელს. აი აქა. ამას დავაინსტალირებთ. და შემდეგ ჩვეულებრივად, როდესაც რაიმე საიტზე შეხვალ და ეს საიტი ბოლომდე გაიხსნება, ჩაირთვება აი ესეთი თოვლის ცვენა. ამით ეს ვიდეო კურსი დასრულებულია. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, შემობრძანდით საიტზე, დაწერეთ თხოვნებში ან ვიდეო გაკვეთილის კომენტარებში. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.